grip infecțiuri de avadeba, რომელიც ცემინების ხველის ან ახლო კონტაქტისას გადაეცემა. Მისი პრევენციის ყველაზე ეფექტური საშუალება სეზონური ვაქცინაცია, რომელიც ქვეყანაში მაღალი რისკის ჯგუფის მოქალაქეებს უფასოდ უტარდება. Gripis საწინააღმდეგო ვაქცინაცია 4 კომპონენტიანი ვაქცინით ტარდება. Აცრა შესაძლებელია ვაქცინაციის სერვისის მიმწოდებელ ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში და ბენეფიციარებისთვის სრულად უფასოა. Vaccinația usăptuă. Ați răgițăvs. Aici se rișeni geamtelobistus.